გამარჯობა, მე ვარ თინათინ ჭარხალაშვილი, სოციალური მეცნიერებების დოქტორი. ჩემი სამეცნიერო და კვლევითი მიმართულება მოიცავს ემოციური ინტელექტის, სოციალური დაღზრდის ფსიქოლოგიისა და განათლების სოციოლოგიის მიმართულებას. ყურადღებას ვამახვილებ ემოციურ ინტელექტზე, რადგან ჩემმა პედაგოგიურმა გამოცდილებამ მიჩვენა საჭიროება მეკვლიე ემოციური ინტელექტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია თანამედროვე საზოგადოებაში. ფიქრობ, მშობლების უმრავლესობა მოსწავლის აკადემიურ მიღწევას მიიჩნევს პრიორიტეტად, მაშინ, როდესაც მოსწავლის პიროვნული და ემოციური განვითარება გარკვეულწილად ყურადღების მიღმა არის დარჩენილი. შესაბამისად, საკითხი არის ძალიან საინტერესო, მაგრამ მეცნიერების გარეშე ამის მიღწევა, კვლევა, ანალიზი, აღმოჩენა და საკითხის პრობლემის გადაწყვეტა ფაქტობრივად შეუძლებელია. შესაბამისად, მათ, ვინც ახლა დგამს პირველ ნაბიჯებს სამეცნიერო სამყაროში, ვურჩევ, რომ გაიღრმავონ ცოდნა, არასოდეს თქვან უარი მიიღონ ახალი ინფორმაცია, გაიცნონ კვლევის თანამედროვე მეთოდებს, რადგან მეცნიერება არის მნიშვნელოვანი, სწავლა, განვითარება არის წარმატების გასაღები სამეცნიერო სფეროში.